ლიონელ მესის და კრიშტიანო რონალდუს დაპირისპირება მსოფლიო ჩემპიონატებზე დამთავრდა და გამარჯვებულია ლიონელ მესი. რონალდუ რო დამთავრდა არის ძალიან უცნაური რაღაც, იმიტომ რომ თან რონალდუ დამთავრდა, მაგრამ თან თითქოს ყველანი ველოდებოდით ამას, ხო? ძალიან ნელი და ტკივნეული სიკვდილი იყო. მინდა ვთქვა, რომ არც ერთი ბარსელონას ფანის ცრემლების არ მჯერა. ვიცი, რომ ყველას უზომოდ გაგიხარდათ და ყველაზე ბედნიერები ხართ სამყაროში, მათ შორის ერთი ეგეთი აქმიზის. ძალიან ბევრი კონფლიქტი იყო რონალდუს თემაზე, მათ შორის მეც მხვდებოდა ამ კონფლიქტის ნაწილი, მარტო იმიტომ რომ ვიძახდი, რომ აღარ შეუძლია თამაში თქო. ამაზე ცოტა მოგვიანებით, ხოლო იქამდე ლიონელ მესი. ტურნირის დაწყებამდე მესი რონალდუს არ უსწრებდა პრაქტიკულად არაფერში, ეხლა უსწრებს ყველაფერში. მეტი გოლი აქვს, მეტი მატჩი საუკეთესოს ჯილდო აქვს და აქვს ძალიან ძალიან კარგი მუნდიალი. ჰოლანდიასთან მატჩზე შეიძლება იმის თქვა, რომ უდედის მტყნელესი მუნდიალი აქვს. სანამშოულოდ მატჩებზე გადავალ, დალაიქეთ ვიდეო, აუცილებლად გთხოვთ დალაიქეთ და გამოიწერეთ არხი. ჰოლანდია არგენტინა იყო მესის კიდე ერთი ბენეფისი ამ მუნდიალზე და აქ უკვე თან ეს ხასიათი და ყველაფერი შემოვიდა და მინდა გაგახსენოთ მეორე ვიდეო, რომელიც არხის ისტორიაში მიდევს, რაც არის კონკრეტულად მესის ლიდერობაზე და ამ ჰოლანდი ამ მუნდიალზე ზოგადად და კონკრეტულად ამ ჰოლანდიასთან მატჩში ძალიან ძალიან იდეალურად ჩანს, რომ იმ ვიდეოში, რასაც ვლაპარაკობ, რომელსაც ქვია რატო არის მესი კარგი ლიდერი თუ რაღაც, რო 100%-ით მართალი ვიყავი აბსოლუტურად ყველაფერში, განსაკუთრებით ბოლოში, რასაც ვლაპარაკობ, იმიტომ რომ ყოველთვის როცა მესის თავისი გუნდი აძლევს მაგის საშუალებას, რომ იყოს ნაბიჭვარი და იყოს ჟილკიანი და იყოს კოჰონესიანი, მესი ამას აკეთებს, იმიტომ რომ როცა ის ბარსელონა ყავდა, პეპის ბარსელონა როცა ყავდა მესის, ხალხს აფურთხებდა მოედანზე და მეტოქე გუნდის გულშემატკივარს ბურთს არ ტყამდა, თქვენ ეძით, საიდან ისტავლეს არგენტინელებმა ეგ. უბრალოდ არის ხოლმე მომენტები, როცა გუნდი ამის საშუალებას არ გაძლევს და როცა გუნდი არ გაძლევს ამის საშუალებას, იქ არც სერხიო რამოსია კოჰონესიანი, არც კრიშტიანო რონალდუ და არც არავინ. მესი რო არის ვიღაც კარგი ბიჭი, რომელსაც არ შეუძლია რომ ჟილკით ითამაშოს და გუნდი მოხოდოს და ცუდი ლიდერია, არის მართლა ტროლ ფუტბოლის მიმებიდან ნასწავლი ფეხბურთი, რომელსაც რეალობასთან არ აქვს არანაირი კავშირი. იმას რო უთხრა, რომ აუ ლივერპულმა რო დაუკამბექა თავჩაღუნული მოტრიალ და უკან და ხო ლივერპულთან 4-0 წაგებაზე რონალდუს თავჩაღუნული მოტრიალ და როცა წააგო რამოსიც, როცა თავის დროზე წააგო და მარადონაც მოტრიალდებოდა, უბრალოდ ჩემპიონთა ლიგაზე მარადონა ვერ თამაშობდა ხოლმე, რომ ლივერპულს შეხვედროდა. ვანგალთან რო გააკეთა იმ ფეხბურთელის აღნიშვნა, რომელსაც ბარსელონაში ეზიზღებოდა ვანგალი, ძალიან მაგარი რამეა და რაც 71 წლის კაცს, რომელმაც კიბო გადაიტანა პატივი, რატო არ სწავა, არ ვიცი. საშინელი არგუმენტი იყო ეგ, აბიდალს აქ კიბო გადატანილი, მაგრამ რომელიმე ბარსელონას ფანს რო უთხრათ, რომ ერიკ აბიდალს პატივი ეციო, შეიძლება ხელი დაგარტყან და მეპირადად ვერ გავამტყუნებ. მესის ფანებიც ისე იქცევიან, თითქოს დღეს და გუშინის სწავლა მესი მქაჯობა, რაც არ არის ეგრე. უბრალოდ არგენტინის ნაკრები არ ყავდა აქამდე ისეთი, რომ ეკაჯა. ეხლა ყავს და ეგ არის განსხვავება. თორე მესი შეუძლია ეს. მესი 2010-ში აკეთებდა ამას, სრნას რო შეაფურთხა და მერე იქ პეპეს რო ეჩხუბებოდა. რამოს იყავს ალეწილ დალეწილი კლასიკოში და მერე ნახალოკელი ქურდივით ეჭიმებოდა. ანუ მაგის რესურსი მესის ყოველთვის ჰქონდა, უბრალოდ გუნდი ჭირდება მაგას და ეხლა ყავს ეგ გუნდი. ამხანაგებში პოსტი მიდევს, რომ ძალიან მიყვარს ენცო და მესი, რომ ცუდი ხალხივით არ იქცევიან თქო, იმიტომ რომ მაგად გარდა ყველა დანარჩენი არგენტინელი პენალტებში რომ მოიგეს, უყურებდა ჰოლანდიელებს და დაცინოდნენ და მაგ სურათში მართლა ძალიან ცუდი ტიპები ჩანან, მაგრამ მე ვიღაცამ ჩააგდო დრონით გადაღებული ვიდეო, სადაც ჩანს, რომ მაგ სურათამდე წამებით ადრე ჰოლანდიელები აკეთებენ იგივეს. შესაბამისად, არგენტინის პრაქტიკულად ყველა საქციელი ძალიან სწორია, ერთადერთი ჰოლანდიელებს რომ ბურთი ესროლეს, ეგ საქციელი იყო ძალიან ცუდი, თორე ეგ რო არ ეკნათ მორალურად ყველაფერში იქნებოდნენ მართლები. მაგრამ ეგეც რაც ახალგაზრდა მესის ომაჟი იყო, ბოლო-ბოლო კაც ჩემპიონთა ლიგა აქვს მაქსიმალში მოგებული. და რა თქმა უნდა, ენცო ფერნანდესი იყო ფენომენალური. ყველა მაგას მეუბნება ეს დღეებია, რომ ენცო რა მაგარი იყო ლემონო და მეც ბედნიერი ვარ, იმიტომ რომ ტიმა დამატებითი ექსტრა ტაიმების მეორე ტაიმში
105 წუთიდან 120-მდე რეები აკეთა, რა მომენტი შექმნა, ორი ჰოლანდიელი რომ მოატყუა საჯარიმოში და მე რა კარგად დაარტყა ორჯერ და რა ახლოს იყო გოლთან, პენალტი გააცუდა, მაგრამ იმის გამო რომ არგენტინამ მოიგო მაინც იმედია მენტალურად ეს ენცოს თუ დაარი მოქმედებს. რო იმოქმედოს თუდად მე დიდი და არ მეწყინება და ხორვატიამ რო საოცრებო მოახდინოს. მაგრამ თან ენცოს ძალიან გულშემატკივრო პირადად და ძალიან მაგარი ბავშვია და ძალიან ბევრ ფულს გააკეთებს ბენფიკა ზაფხულში. შემდეგი თამაში არის ხორვატია ბრაზილია და აქაც ჩემი ძველი ვიდეო უნდა გაგახსენოთ. ოღონდ არც თუ ისე ძველი, ჩემი ბოლო ვიდეო უნდა გაგახსენოთ, იმიტომ რომ მაგ ვიდეოში 05:38-დან ვაპარაკობ იმაზე, რომ ეს მეოთხე ფინალი იქნება 2006 წლის საფრანგეთი ბრაზილია და ზინედინ ზიდანის როლში იქნება ლუკა მოდრიჩი და როგორი ამაყი და თვით დაჯერებული და არ ვიცი ყველაფერი ეგოისტური ტერმინი რაც არსებობს ვიყავი როცა თამაშს მე ინსტაგრამი გავხსენი და ყველა სტორიში იდო ზიდანი ბრაზილიასთან, მოდრიჩი ბრაზილიასთან, ეგ შედარებები მეთქი მართლა ჩემო, მართლა ჩემთვის ტარდება ეს მუნდიალი. ვიდეოში კიდე ნაკლებად და ოთარ პაპიძე იყო ჩამოსული მაგ თამაშის წინაღამეს და მთელი ღამე ტიპს ვოლაპარაკებოდი მაგაზე, რომ ეს იქნება საფრანგეთი ბრაზილია, თქო, ჩავურთე თამაშის ჰაილაითები და სათითაოდნაობდი, რომ აი აქ რო ზიდანის სისინიოს შვილივით ეპყრობა, ესე შვილივით მოეპყრობა მოდრიჩი როდრიგოს და ფენომენოსთან რო ძმაკაცივითა, ეგრე იქნება მოდრიჩი კაზემიროსთან და ის და ეს მილიარდი პარალელი მქონდა ჩემს გონებაში გავლებული და მართლა ეგრე მოხდა, იმიტომ რომ ლუკა მოდრიჩმა კიდე ერთი სასწაული შემოგთავაზა იანურიდან მოყოლებული ყოველ ჯერზე გვაოცებს ეს ადამიანი. სიგიჟეა, ბრაზილია გააგდო ხორვატიის ნაკრებიდან და ეგრე კარგად ითამაშო 120 წუთი ამ ასაკში, როცა ლიგა გაქვს მოგებული, არის სიგიჟე. ბევრმა დაწერა რომ ზიდანის თამაშთან შედარებით ეს არ ყოფილა არაფერიო, მაგრამ ნახეთ რა ხდება. ზიდანი სხვანაირი ფეხბურთელი იყო. იმ თამაშში გამოჩნდა ზიდანის პრაიმ ვერსია და ლუკა მოდრიჩის პრაიმ ვერსია ძალიან ძალიან განსხვავებული ფეხბურთელია და ამაზე მინდა რომ გესაუბროთ ცოტა ხანი, იმიტომ რომ ბრაზილიასთან ნანახი ზიდანი თუ იყო აი ყველაზე უფრო ფუნდამენტალური ზიდანი, ჩემთვის მიუხედავად იმისა რომ დიდი მატჩები სადაც გადამწყვეტი გოლიან, გადამწყვეტი საგოლე პასიან რამე ეგეთი კონტრიბუცია აქვს მოდრიჩს, არავის ნაკლები არა აქ და შეიძლება ფეხბურთის ისტორიაში თითქმის არც ერთი ნახევარმცველი არ არსებობს, ვინც ამაში შეიძლება მაინც მოდრიჩს რაოდენობრივად ან ხარისხობრივად. ჩემთვის ყველაზე დიდი მუღამი მაინც აქ ხოლმე ლუკა მოდრიჩს იმ თამაშებში, სადაც ლუკიტა თამაშობს საყრდენზე უკან. და რაც გულისხმობ ამაში რომ აგიხსნათ, ყველაზე კარგი მაგალითი ამისთვის არის მოდრიჩის დაპირისპირებები ლივერპულთან. მოდრიჩს ლივერპულთან მოგებები უყვარდა ტოტენჰემშიც, იმიტომ რომ 6-2-ზე ქონდა ტოტენჰემიდან შედეგი ლივერპულთან მაშინ, მაგრამ რეალში რო გადმოვიდა მაშინ ხდება ის, რაზეც უნდა გესაუბროთ. და ეს არის იურგენ კლოპის გეგენპრესინგი, რომელიც ჩემპიონთა ლიგაზე არის ვირტუალურად დაუმარცხებელი, იმიტომ რომ რეალთან გამოვარდნები რო არ ჩავთვალოთ, იურგენ კლოპი ჩემპიონთა ლიგაზე ლივერპულიდან შეხვდა 27 გუნდს და 26 შემთხვევაში გამოვიდა გამარჯვებული. 27-დან 26 გუნდი იურგენ კლოპმა დაამარცხა და ის ერთადერთი გუნდი იყო ატლეტიკო, რომელიც ვერ დაამარცხეს. და იქაც უბრალოდ ალისონი ყავდათ დამტრეული და მეორე მეკარემ აკეთა სისულელეები, ის არ ყოფილა ლივერპულის დამარცხება. ის იყო რომ ნებისმიერ მომენტში შეიძლება რამოსი დაგემტრეს, შემოვიდეს ვიღაც ჩუვაკი და იმან სისულელე აკეთოს. მაგრამ იმენა ლივერპულის დამარცხებას რაც შეეხება, რეალს თუ არ ჩავთვლით, ტიპები არიან პრაქტიკულად დაუმარცხებლები. ბოლო 6 სეზონის განმავლობაში ერთი მოიგეს ლივერპულის ბოლო 6 სეზონის განმავლობაში ლიგაზე. ერთი მოიგეს, ერთხელ ატლეტიკოსთან გავარდა და დანარჩენი 4 აქვს წაგებული პირადად ლუკა მოდრიჩთან. ფუნდამენტები რო გავიაროთ გეგენპრესინგის, ვნახავთ რატო. იმიტომ რომ პირველი მთავარი რაც არის მაგ საფეხბურთო იდეოლოგიის არის ბურთის მალე დაბრუნება. რომ როცა ბურთს დაკარგავ, 5 წამში უნდა დაიბრუნო. და როგორც კი ბურთს დაკარგავ, მთელი გუნდით უნდა დაპრესო, რომ მალევე ბურთი შენთან აღმოჩნდეს. მაგრამ როცა ეთამაშები ლუკა მოდრიჩს, რა 5 წამში ბურთი უნდა დაიბრუნო, იმიტომ რომ კაზემირო ან კარვახალი რო წაგართმოს ბურთს და უკან უკეთებენ მოდრიჩს პას, ვერაფერს ვერ დაიბრუნებ იქ. შეჭმულია ბურთი, გამქრალია და აზრი არა აქვს მიწოლას.
კონკრეტულად ლივერპულთან მატჩებში ხდება ხოლმე ყოველთვის ეგრო მოდრიჩი დგას კაზემიროზე უფრო უკან. იმიტომ რომ ლივერპულთან უმნიშვნელოვანესია რომ მაგ წნეხს გაუძლო და არც ერთ მომენტში არ აგაღელვოს ლივერპულმა. ზუსტად მაგას ემსახურება კლოპის მთელი იდეოლოგია, რომ მუხტი დაიჭიროს გუნდმა. და ლუკა მოდრიჩი რომ ეგრე წყნარად თამაშობს ეგრე სიღრმეში, ეგ მთლიან გეგენპრესინგის იდეას ამარცხებს. ანუ დამთხევა არ არის რომ მარტო რეალს ყავს ტიპები შეჩერებული ჩემპიონთა ლიგაზე. იმიტომ რომ მეორე უმნიშვნელოვანესი ასპექტი გეგენპრესინგის არის ის, რომ მოწინააღმდეგეს უნდა მიაწვე ცუდ შეხებაზე. სადმე თუ ცუდი პასი გაკეთდა, სადმე თუ ვინმე ცუდად მიიღო ბურთი, სადმე თუ ვინმე უხერხულად წაიღო, მაგ მომენტებში როგორც მტაცებელი რომელმაც სისხლის სუნი იგრძნო, ლივერპულს დავალებული აქვს რომ მიაღწიონ მოწინააღმდეგეს, რაც რეალი ლივერპულის თამაშები რო გაიხსენოთ, არც ერთხელ არ მომხდარა. ნებისმიერი სხვა ლივერპულის მატჩი რო გაიხსენოთ ჩემთან ლიგაზე, გაგახსენდებათ მონაკვეთები, სადაც ზუსტად აი ეგ სისხლის სუნი იგრძნო ლივერპულმა და მეტოქეს მიაღწია შესაჭმელად. მარა რეალთან ეგ არ მომხდარა, იმიტომ რომ ლუკა მოდრიჩის ცუდი შეხება და ცუდი მიღება და ცუდი პასი არის ცნებები, რომლებიც მატჩების 99.9%-ში რაღაც უცხო კონცეფციებია, რომლის მხოლოდ წარმოდგენაც შეგვიძლია და ხშირ შემთხვევაში წარმოდგენაც არ შეგვიძლია. და ამას მოყვება მესამე ფუნდამენტი გეგენპრესინგის, რაც არის განწყობა და მუხტი, რომ შენ რო ესე მიახტები და დააშინებ მეტოქეს რა, რაც ასევე ვერ ხდება რეალთან, იმიტომ რომ როცა ლუკა მოდრიჩი ყავს გუნდში და ტონი კროოსზეც სიმართლეა, ეს ყველაფერი და კროოსაც საოცარი მატჩები აქვს ლივერპულთან ჩატარებული, უბრალოდ ეხლა მე მოდრიჩს ვლაპარაკობ, თორე რა თქმა უნდა მაგ ფორმულის უდიდესი ნაწილია კროოსიც. როცა ლუკა და ტონი ყავს გუნდში, იქ ანუ ვერანაირად ვერ დაითრგუნები, იმიტომ რომ სადაც არ უნდა იყოს, შეიძლება კაზემიროზე კი არა, მილიტაოზე უკანაც არის ხოლმე რაღაც მომენტში, მაგრამ მანდაც კი შეუძლია რომ წყალში თევზივით გამოვიდეს და ყველანაირი უხერხული მდგომარეობიდან გამოიზრუნოს თავი, რაც შემტევ გუნდს, ანუ პრესინგზე ვინც მიდის იმ გუნდს, კი არ ხოდავს და მუხტს კი არ აძლევს, პირიქით ხასიათს უფუჭებს რა. იმიტომ შენ რომ იცი რომ ეხა რომ მიხვდე და გიჟივით წინ და უკან ირბინო, ვერც კი აღელვებ ტიპს რა, თვალდაუხამხამებლად ნებისმიერი მომენტიდან გამოძრება და კარგ პასს გააკეთებს ან ბურთს წამოიებს. აი ეგ რო იცი, მაგ სამ სხვადასხვა ფუნდამენტს კლოპის ლივერპულისას პირადად ლუკა მოდრიჩი არის კრიპტონიტი, რაც ძალიან იშვიათია ფეხბურთში, რომ აი კონკრეტულად ერთი ფეხბურთელი აუფასურებდეს მთლიან ამხელა გუნდის სისტემას. მარა ეგრეა. და ანუ შემთხვევით არ ვლაპარაკობ ამაზე, ზუსტად ეგ მოხდა ბრაზილიასთანაც. ზუსტად ეგ მოხდა, იმიტომ რომ ძალიან ღრმად თამაშობდა ლუკა, ბროზოვიჩზე უკან გაატარა მატჩის ძალიან დიდი ნაწილი და გუშინ ღამით უსმენდი ზუსტად კორსიზი ამბობდა, რომ აღფრთოვანებული ვიყავიო, დაცვაში რეებს ბედავდაო და ანუ ეგ არის მთელი მუღამი რა. ხორვატიას რო ბრაზილია ძალიან მიაწვეს, შეიძლება დაიჩაგროს ხორვატია, მაგრამ ლუკასთან მიწოლას რო აზრი არ აქვს, მაგის გამო შეუძლია ხორვატიას რო 120 წუთები გაძლოს ესეთ გუნდებთან. და ლუკა რო არის ფეხბურთელი, რომელსაც შეუძლია 27 წლის ასაკში 117 წუთზე გუნდს რო შეტევა დასჭირდება, წინაც უშესთომოდ ითამაშოს და ეგეთი რთული პოზიციიდან თან კაზემირო გაანეიტრალა მაგ ეპიზოდში, მინდა რომ შეგახსენოთ გოლის ეპიზოდში, და ეგეთი კარგი კონჩეტევა დაიწყოს, ეგ არის გასაღები და ეგ არის ლუკა მოდრიჩის მუღამი რა. შესაბამისად თუ ჩვენ 2006-ში დავინახეთ ის პრაიმ ზინედინ ზიდანი ბრაზილიასთან თამაში, ჩემი აზრით ჩვენ დავინახეთ ყველაზე უფრო მნიშვნელოვანი ლუკა მოდრიჩი რა, იმიტომ რომ გოლის გატანა სხვასაც შეუძლია ხოლმე იგივე რეალში და იგივე ხორვატიაში, მიუხედავად იმისა რომ ლუკას არაკლია ეგ, და ასისტის გაკეთებაც ყოველ შეუძლია მიუხედავად იმისა რომ არც ეგ არაკლია ლუკას, მაგრამ აი ეს მოდრიჩი არის ჩემი აზრით რეალში და ხორვატიაში ყველაზე მნიშვნელოვანი და ზუსტად 100%-ით აი ეგ წმინდა ლუკა მოდრიჩი ვიხილეთ ბრაზილიასთან მატჩში, რაც ჩემთვის იყო ულამაზესი. იოშკო გვარდიოლს ცოტა ცუდი მატჩი ჰქონდა, იმიტომ რომ კიდე რამ ავტოგოლი გაიტანა, მაგრამ მაგისიქით ჩემი აზრით დიდებულად ითამაშა. ბროზოვიჩიც და კოვაჩიჩიც იყვნენ ფენომენალურად კარგები და რავი, ძალიან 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 მომეწონა რაც ვნახე. ლიონელ მესი არის ფეხბურთელი, რომელზეც რო ჩაწეროთ YouTube-ზე დევს 3000 ვიდეო დასახელებით, აზრი არ აქვს მესისთან პრესინგის თამაშს და რაღაც.
მესისთან პრესინგის თამაშით გუნდებს აქვთ ჩემპიონთა ლიგის ტიტულები მოგებული. მაგალითად ჩელსის 2012-ში ან ჩვენ წელს და კიდე არის მაგალითები. იმიტომ რომ 2012-ში თუ გახსოვთ ზუსტად იმის გამო რომ აზრი ჰქონდა მესისთან პრესინგის თამაშს, ლამპარდმა აართო ბურთის თუ სწორად მოსო ძალიან ძალიან მაკომპრომისებელ სიტუაციაში და მოყვა ამას ჩელსის გოლი. მარტო პენალტის გაცუდება არ ყოფილა მაგ ეპიზოდში ბევრად უფრო დააშავა მესიმ. და აი ეგ შეცდომა რაც იყო, არის შეცდომა რომელსაც ლუკა მოდრიჩი არ უშვებს. შეიძლება თუ ვინმესთან პრესინგის თამაშს არა აქვს აზრი, ეს არის ლუკა მოდრიჩი. და ეხლა რომ დაუბრუნდეთ პორტუგალიის ამბავს, ბევრმა დამეწერა რონალდუზე რომ ჰქონდა ცალკე ვიდეო რამდენიმე თვის წინ იმაზეც და მუნდიალის ვიდეოებზეც, რომ რონალდუს ვაჰეითებ, რაც არ არის სიმართლე, იმიტომ რომ მე რონალდუს ამ ჩავარდნას, რაც აქვს სამწუხაროდ კარიერაში, არ ვაბრალებ რონალდუს. ვაბრალებ იმას, რომ უდიდესი ოჯახური ტრაგედია დაემართა ტიპს, გარდაეცვალა ახალშობილი ბავშვი და ვაბრალებ Manchester United-ს, რომელმაც ოდნავაც არ დაასაფორთა ამაში და წარმოუდგენლად ცუდი რამე, ანუ ვერც ვიაზრებ, როგორ შეიძლება რომ მაგაზე ილაპარაკო ეგეთ ამბავში, რომ არ გასაფორთებს შენი გუნდი. და მერე ფერნანდო სანტუშს რა, იმიტომ რომ კრიშტიანო რონალდუს ბოლო მუნდიალი როა და მე თეორია მქონდა რომ შეიძლება იმიტომ ასვენებს რომ რაღაც რეალშიც უხდებოდა ხოლმე მაგას დასვენება თქო, მაგრამ ჯორჯინა რომ გამოდის და რომ წუწუნებს იმაზე რომ 90 წუთი არ ათამაშეს, ესე იგი იმიტომ დიდი ალბათობით თვითონ რონალდუ წერს ჯორჯინას ინსტაგრამიდან მაგ პოსტს, ან აშღერებს ჯორჯინა რასაც რონალდუ ფიქრობს იმას, დიდი ალბათობით რონალდუს უნდოდა 90 წუთი თამაში და სიგიჟეა პროსტა მაროკოსთან რომ 95 წუთს ათამაშებს რონალდუს და რო არაგრძნობინე მხარდაჭერას, იმიტომ რომ აი ნიკა შაქარშოს წერა ამხანაგებს ძალიან კარგი პოსტი მაგ თემაზე, რომ ერთ გოუტს აბსოლუტურად ყველაფერში ასაფორტებს თავისი ნაკრები და ყველა ნაკრების ფეხბურთელი იმას იძახის, რომ ყველაფერს გავაკეთებთ მესისთვის, კაცს მოუკლავთ, თავს მოვიკლავთ, გავწირავთ თავს, ყველაფრისთვის მზად ვართ და მეორე მხარეს ყავს რონალდუ, რომელთანაც ძალიან ძალიან უხერხულად არის მთელი გუნდი და არავის არ უთქვამს ეგ რომ რონალდუსთვის ყველაფერს გავაკეთებო. ძალიან სამწუხაროა რომ ესე მთავრდება რონალდუ, იმიტომ რომ ანუ მთელი ზაფხული როცა ახალშობილი ბავშვი ყავდა გარდაცვლილი და ლამის მეორეც გარდაეცვალა, რაც ძალიან მოგვიანებით გავიგეთ, მთელი საფეხბურთო სამყარო დასცინოდა რომ აუ ამას იქ უნდა და აქ უნდა და ყველა არეჯექტებს. მე ჩამოვიდა მანჩესტერში, დედა მოუტყნეს, ნაკრებში წავიდა, იქაც დედა მოუტყნეს და აი მგონია რომ რავი, აი მგონია რომ ძალიან ცუდად არის და ძალიან მეწოდება. განურჩევლად იმისა თუ რა შეიძლება და 2009 წელს დაეშავებინა. არის რონალდუს ფანების კატეგორია, რომელიც არ კარგავს იმედს და იძახიან რომ აუ იმედი ახლა რეალში დაბრუნდება და ეგეც არ მოხდება სამწუხაროდ, იმიტომ რომ მარკა წერს რონალდუზე საშინელებებს მთელი თვეა. რაც სამწუხაროდ არის ფლორენტინო პერესის დაკვეთილი დიდი ალბათობით, დიდი ალბათობით არა, 100%-იანი ალბათობით, რაც ნიშნავს იმას, რომ პერესი იმას კი არ ცდილობს, რომ აი რონალდუ სხვაგან არ დააფასეს ნარატივა იმას ქნას და რონალდუს ნამდვილი სახლი რეალშია. არა, ფლორენტინო პერესი ცდილობს ის ნარატივა დახატოს, რომ ნახე რონალდუ რაყლეა, მე მართალი ვიყავი, რომ რონალდუ გავუშვი. ამას ცდილობს ახლა პერესი, რასაც არ შეეცდებოდა იმის შანსი მაინც რო იყოს, რომ რონალდუ რეალში დაბრუნდეს. კიდევ ფიქრობ რომ იმედია ბაიერნში წავა, იმედია პეჟეში წავა, გაასტორებდა ეგეთი რამე რომ მომხდარიყო, მაგრამ ძალიან ძალიან ცუდად არის რონალდუ და რო რამე სადმე თუ წავა გუნდი უნდა გამოჩნდეს, რომელიც ამ ნაიარევს მოურჩენს, რაც მიმდინარე სეზონში აქ და ეგეთი გუნდი არსებობს თუ არა, არ ვიცი, შეიძლება ჯობდეს რონალდუსთვის, რომ საუდის არაბეთში წავიდეს და დიდის ტყვამდე ბევრი ფული გააკეთოს, იმიტომ რომ ევროპულმა საფეხბურთო სამყარომ რონალდუს ძალიან ცუდი რაღაცები გაუკეთა, ეგრე გამოვიდა. ამიტომ ძალიან ძალიან ცუდი ფეხბურთელი იყო რონალდუ წელს, მაგრამ არ ვაბრალებ ამას რონალდუს. რაც შეეხება მაროკოს ნაკრებს, ჩემი მუნდიალის პრევიუს გახსნითი სიტყვებია, რომ
ძალიან მაგრად გამისწორდება ახლა რომ აფრიკული ნაკრები ადგეს და წარმატებას მიაღწიოს თქო და ისტორიაში პირველად აფრიკელებმა ნახევარფინალი დადეს. მაგრამ ტყუილი გამომივიდა, იმიტომ რომ საერთოდ არ გამისწორდა ის ფაქტი რომ მაროკო არის ნახევარფინალში. მიუხედავად იმისა რომ ცალკე აღებული მაროკოს ყველა მოგება გამიხარდა და ჰაკიმი იქითრეებიც აკეთა ძალიან ბედნიერი ვიყავი და ასწორებს რომ ყველაზე რთული ბადე მაროკომ გამოიარა რა ხორვატია და ბელგია ყავდა ჯგუფში, მერე ესპანეთი გააგდეს და ეხლა პორტუგალია. ფაქტი რომ საფრანგეთი მაროკოა ნახევარფინალი მუნდიალის ძალიან არ მისტორდება. ნეტა საფრანგეთი პორტუგალია ან საფრანგეთი ესპანეთი ყოფილიყო. ერთადერთი რაც შვებას მანიჭებს და ნეტარებას არის რომ ინგლისი გავარდა და ინგლისი მაროკო არ უნდა ხეთ, თორე როგორც წინა ვიდეოში ვთქვი, მართლა არ ვუყურებდი მაგ ნახევარფინალს ხალხო. ინგლისი მაროკოს ნახევარფინალს მე არ ვნახავდი. და გადავიდეთ მაშინ ინგლისი საფრანგეთის მეოთხე ფინალზე, სადაც თამამად შეიძლება იმის თქვა, რომ პელეს მერე, პელე არის ფეხბურთელი, რომლის ჰეითერებსაც რომ მოусმინო, ერთ სიმართლეს არ გეტყვიან, რა მართლა პელეს რაზეც აჰეითებენ, ყველაფერი არის ტყუილი. მაგაზე ვიდეოში ჩაწერა მინდა, მაგრამ რა ერთ საათიანი ვიდეო გამოვა, იმდენად ყველაფერი ტყუილია, რაზეც პელეს აჰეითებენ. ბრაზილიის ჩემპიონატში თამაშობდა ეგო ამბობენ ეპოქაზე, სადაც ბრაზილიის ჩემპიონატი იყო საუკეთესო და მართლა 1000 ტყუილია. პელეს მერე ყველაზე უფრო გამაუგნებლად არა ადეკვატური ჰეითერები ყავს კილიან ბაპეს. და ეს ფენომენი მე შევამჩნიე 2021 წელს, არა 2018-ში შევამჩნიე, როცა მუნდიალზე აკრიტიკებდნენ, რომ მაგან ურუგვაისთან და ბელგიასთან რა გააკეთაო, ანუ თითქოს ლიონელ მესის რო წამოიცვამ და ორ გოლს და პენალტს აიკიდებ არგენტინასთან და მე რო ხორვატიას წამოიცვამ, ეგ არ არის საკმარისი როგორღაც რა, ანუ ისტორიაში ყველა ფეხბურთელისთვის საკმარისი ეგ მუნდიალზე, მაგრამ ბაპე უფრო მაღალ სტანდარტზე დგას. იგივე შარშან ჩემპიონთა ლიგაზე ტიპმა 4 გოლი გაუტანა ბარსელონას იმ წელს, როცა მესი მოიგო ოქროს ბურთი. მე წავიდა ალიანს არენაზე ბაიერნს დუბლი შეუსრულა, ნახევარფინალში გაიყვანა გუნდი, ის ნახევარფინალი ტრავმით ითამაშა, ერთი ტრავმით ითამაშა, მეორე ვაფშე ვეღარ ითამაშა, ტკივილ გამაყუჩებლებზე იყო სიტისთან და მანდ აუ აზრზე არ ყოფილა ესო, გააქრო პეპ გვარდიოლამ მოედნიდან ეს ბანძიო, ანუ ტიპმა 6 გოლი გაუტანა ბაიერნს და ბარსელონას და მე იმაზე გაგკრიტიკებდა რომ ტრავმიანმა სიტის ვერ გააგდო. მარტო კილიან ბაპეს წინააღმდეგ ხდება ეს, ისევე როგორც ეხლა ინგლისთან თამაშის მერე. აუ ინგლისის ფანები საოცრება არიან, მაგრამ აი თალკე კილიან ბაპეს ასპექტშიც სამი თამაში ითამაშა ამ მუნდიალზე, ტიმა 5 გოლი და 2 ასისტი ჰქონდა და ვაიმეო, ჩვენ შევაჩერეთ კილიან ბაპეო, თქვენ კი არ შევაჩერეთ, უბრალოდ სადმე უწევდა ეგეთი თამაში რა, ყველა თამაში დუბლს ხო ვერ შეასრულებდა მუნდიალზე, არ ხდება ეგეთი რაღაც. ჟიუსტ ფონტენსაც არ გაუტანია ყველა თამაში მუნდიალზე, სადაც 13 გოლი შეაგდო. არ არსებობს ფეხბურთის ისტორიაში ეგეთი ფეხბურთელი, რომ ყველა ეგრე გინდათ რომ მუნდიალი მოიგოს, რომ ყველა გუნდთან ამას შეასრულოს დუბლი, არ ხდება ეგრე მეგობრებო. და ინგლისის ფანები არიან, არა ინგლისის ფანებს რასოჩი, ყველა გუნდის ფანებს აქვთ ეს და ვერ ხდები როგორ შეიძლება რომ აუხსნა გულშემატკივარს, რომ 90 წუთი რომ სახესი ხო კავ ისე ცდილობ შეტევას და მთელ შენ ენერგიას დებ და წინ და უკან დარბიხარ და აიმენა შუაზე იხევი და უბრალოდ სამ კარგ საგოლე მომენტს ქმნი და შენი მეტოქე როგორც კი გოლი დაჭირდება და როგორც კი ოდნავ მოუმატებს, ეგრევე შეგიგდებს რამდენჯერაც დაჭირდებათ, მაგ თამაშში შენ არავისთვის არ დაგიხევია ბურთი თავზე და არავისთვის არ გიჯობნია. ეგ თამაში ძალიან წყნარად მოგიგო მეტოქემ რა. გუშინ საფრანგეთმა მოიგო უმშვიდეს ადეგმატში, არც ოდნავაც არ აღელვებულან ტიპები რა. ანუ კი მომენტები ქონდა ინგლისს, მაგრამ არაფერს არ ნიშნავს ეგ. გუშინდელ საფრანგეთის მოგებაზე რანაირად უნდა თქვას ვინმე, რომ აუ გაუჭირდათ და რა წრიხ. არა ტიპებმა იმენა წყნარად და ჩვეულებრივად მოიგეს. ესე იგებს დეშამის საფრანგეთის სულ ყველა საკამათთან მომენტები. ორელიენ ჩუამენი ადგა და გაიტანა ტურნირის ერთ-ერთი საუკეთესო გოლი, რამაც კიდევ უფრო დაადასტურა ის ფაქტი, რომ ეს მუნდიალი უბრალოდ ჩემს გასართობად ტარდება, იმიტომ რომ ენცო ფერნანდესმა იგოუთა, აბსოლუტურად იგოუთა, ლუკა მოდრიჩმა იგოუთა, ისე ანუ თაობებს შორის რო გადაეცემა ეს გოუთობა, ისეთი გოუთია წავს ლუკა მოდრიჩი და ჩუამენი მიგოუთა, რომელიც ასევე უზომოდ მიყვარს, ერთადერთი
რაც არ მაფიქრებინებს იმას, რომ მართლა მატრიცაში ვართ, არის რომ ჟო ფელიქს ის დარტყმა ბონომ აუღო. ეგ დარტყმა რომ ბონოს არ აეღო, ეგ როგორი გასულიყო, მართლა ვიტყოდი რომ გამორთეთ სიმულაცია, აღარ მჯერა რომ ეს არის ნამდვილი ცხოვრება და გავიდოდი ამ თამაშიდან, იმიტომ რომ პროსტა სიგიჟე იქნება და მარა ბონომ აიღო ეგ ბურთი და ყველაფერი ისე არ მოხდა როგორც მე მინდოდა. მაგრამ რაც მთავარია, ინგლისი იყო უკანასკნელი გუნდი, რომელიც მინდოდა რომ აუცილებლად გავარდნილიყო მუნდიალიდან, თან ბაპეს ხვდებოდნენ და გავარდნენ და ძალიან კმაყოფილი ვარ. ვისაც მინდოდა რომ უბედურება დამარცხნოდა ამ მუნდიალზე, ლუის ენრიკეს თამადობით, ყველას დაემართა და აწი უკვე რა გინდა. არა, არა კაცო, იმას კი არ ვძახი რომ ყველა მინდოდა რომ გავარდნილიყო, ვინც გავარდა პროსტა, ვინც მინდოდა რომ გავარდნილიყო, ყველა გავარდა. და ხო, უბედურება იყო ინგლისისთვის ეს. მაცად ერა თამართო შეიძლება. შე ხო და პროფესიონალები ვართ თქვენი ყველანი. თაგოს TikTok-ი გამოიწერეთ. ხო და აწი აღარ დარჩა ისეთი რა, არც ერთ გუნდს აღარ ვერჩი, ვინც არიან, რაც უნდათ ის უქნიათ აწი. მოდრიჩის საოცარი მუნდიალი შედგა, მესის საოცარი მუნდიალი შედგა, ენცოს საოცარი მუნდიალი შედგა, ბაპეს საოცარი მუნდიალი შედგა. არ ვიცი რა, მოროკომ მოიგო საწი თუ გინდა, მე უკმაყოფილესი ვარ ამ მსოფლიო ჩემპიონატიდან. დიდი მადლობა ვიდეოს ბოლომდე ყურებისთვის, დალაიქეთ, დააკომენტარეთ, გამოიწერეთ არხი და ხვალ დაელოდეთ ახალ ვიდეოს.